Demonstratsiis dashvisas policiam გამოიყენა გადამეტებული ძალა დევნილთა გამოსახლება არ შეესაბამებოდა საერთაშორისო სტანდარტებს. Სასამართლო დამოუკიდებლობის საკითხი კვლავ შემაშფოთებელია. Ასე აფასებს Amnesty International 2012 წლის მოხსენებაში საქართველოში არსებულ სიტუაციას. Საერთაშორისო უფლებადამცველი ორგანიზაცია წერს, რომ 2011 წლის 26 მაის ხელისუფლებამ ვერ უზრუნველყო პოლიციელთა ძალადობის ეფექტური გამოძიება. Ანგარიში ასევე აღნიშნულია სასამართლო დამოუკიდებლობის ნაკლებობა და პროკურორის გაზრდილი როლი. Იმ ქვეყნის შესახებ, სადაც პრეზიდენტის განცხადებით დემოკრატიის ყველა კრიტერიუმი დაკმაყოფილებულია, უფლებადამცველი საერთაშორისო ორგანიზაცია კრიტიკულ ანგარიშს აქვეყნებს. Პოლიციამ გამოიყენა გადამეტებული ძალა დემონსტრაციების დაშლისას. დევნილთა გამოსახლება არ შეესაბამებოდა საერთაშორისო სტანდარტებს და სასამართლო დამოუკიდებლობის საკითხი კვლავ შემაშფოთებელია. ავტორიტეტული ორგანიზაციის შეშფოთებას არასწორ ინფორმირებას უკავშირებენ ხელისუფლების წარმომადგენლები. Ყველა ის საკითხი, რომელიც მიტინგს ან მანიფესტაციას უკავშირდება, წდება კანონის ჩარჩოში. Აქედან გამომდინარე, დარწმუნებული რაიმე გადაცნობას ადგილი არ ქონია, შეიძლება არასწორი ინფორმაცია, რომელიც მიეცადა საერთაშორისო ორგანიზაციებს. Ყველას მიეცა კომპენსაცია, რა თქმა უნდა, ვისაც ეკუთვნოდა. სოფლებში არავინ არ გაგვისახლებია. ფოცხოვეწერი რომ ნამდვილად სოფელია და იქ დევნილები გაუსაძლის პირობებში ცხოვრობენ, ყოფილი სახალხო დამცველიც ადასტურებს. საკმაოდ კაცრი შეფასებები აქვს ემნისტის გაკეთებული დევნილებთან დაკავშირებით განსხვავებით ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლებისგან, რომლებიც ლაპარაკობენ რაღაც მათ მიერ შექმნილ დევნილებისთვის შექმნილ 64-ზე თქვა ფოცხოვეწერში, მე ნამყოფი ვარ იმ ფოცხოვეწერში, მე ვიცი მოსახლეობის აზრი, მე შევხვედრივარ მათ და კარგად ვიცი რა გაუსაძლის პირობებში ცხოვრობენ ისინი. თავად ვართ უშუალო შემსწრენი და მონიტორინგში მონაწილე პირები და იგივე ვეტერანთა აქციის დაშლა იყო ეს 3 იანვარი 2011 წელი 2011 წლის 20 იანვარი დევნილთა გამოსახლება, რომელიც არანაირად არ ძლებოდა სამოქალაქო ჩარჩოებში. ეს იყო ადამიანის უფლებათა დარღვევა შეკრებებისა და მანიფესტაციების თვალსაზრისით. ანგარიშის ობიექტურობას ეჭვქვეშ აყენებენ დემოკრატიულ მოძრაობაში. Ჩვენ უკიდურესად უკმაყოფილო ვართ, ესე ვთქვათ, იმ ნაწილით, მიუხედავად იმისა, რომ ეს ნაწილი კრიტიკულია ხელისუფლებასთან მიმართებაში, ჩვენ თვლით, რომ ის არ ასახავს ობიექტურ რეალობას. Დაწყებული იქიდან, რომ Amnesty International არასწორ ციფრებს ასახელებს. ნინო ბურჯანაძე ორგანიზაციისთვის წერილის მიწერას და ანგარიშში მოყვანილი ციფრების დაზუსტებას აპირებს.